პატა ინაური მსახიობი. ბოლოს რაც ნახე, ეს იყო ვიქტორია ფილმი. და ძალიან დიდი ხანია მე ესეთი რამე არ მინახავს ესეთი. კარგი ფილმი რასაც ნიშნავს. რა გერმანული ფილმია, არ მახსოვს რეჟისორი სამწუხაროდ, ერთი კვირის წინ და მართლა აქტონებული ვარ და ყოველას ურჩევ რა ეს ნახოს. ეს არის გადაღებული ერთ კადრში 2 საათი და 10 წუთი რა. მე ეგეთი რამე არ ვიცი. და როგორ თამაშობენ და როგორი თემა და ყველაფერი. ბოლოს წავიკითხე ხელმეორედ სამოსელი პირველი, იმიტომ რომ რაღაც პროექტში მიწევდა მონაწილეობა და ხელმეორედ მივხვდი რომ დოჩანაშვილი ძალიან დიდი მწერალია. ბოლოს ეგ იყო. მაგრამ ისე ახალი ესე არ მახსოვს რა რა გითხრათ. საერთოდ მსახიობისთვის მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, ყველასთვის ძალიან საინტერესოა დოსტოევსკის კითხვა, იმიტომ რომ განსაკუთრებით მსახიობებისთვის, იმიტომ რომ ისე გიხწერს პერსონაჟს, რომ აი რეჟისორი თითქოს აღარ გჭირდება, რა. ძალიან მიყვარს დოსტოევსკი. სტუდენტობის დროს მაგ წაკითხული ჩაპლინის ჩემი ავტობიოგრაფია, ჩაპლინის ცხოვრება. და არ ვიცი, ყველას ურჩევ რა წაიკითხოს რა მართლა, რომ როგორი მიზანდასახული ადამიანი იყო და რამდენი რამე გაიარა ცხოვრებაში და რამხელა რამე გააკეთა და რა დაგვიტოვა საერთოდ რა. გენიოსი ადამიანი, რომელიც სიღარებიდან საწავიდა. კინო შექმნა მომდი ესე რომ ვთქვი. ბევრ ამას უსმენ მართლა. მაგრამ ნუ ძალიან მიყვარს ირაკლი ჩარკვიანი და გირჩათგან ყველა უსმენს რა თქმა უნდა. მე მხვდა ბედნიერება, რომ მოვხვდი სან სებასტიანზე ფესტივალზე, კინო ფესტივალზე და ულამაზესი ქალაქია და საერთოდ ესპანელი ხალხი რაღაც ძალიან თბილები არიან, თან ესენი ბასკები არიან და ვითომ ლეგენდარულია რო ქართველები და ბასკები, ვითომ ერთი ძირი გვაქვს არის მაგაში რაღაც. ნუ სან სებასტიანი მართლა ძალიან ლამაზია. ბრიუგე არის ძალიან ლამაზი ქალაქი. გასტროლით ვიყავით. რაღაცა თან ის ფილმი თუ გაქვთ ნანახი ბრუგე, გახსოვთ კოლინ ფარელი თამაშობს და კიდევ ვინ თამაშობს არ მახსოვს. და ის რო გახსოვდა ეს ქალაქი, იმ კოშკთან მივედით, სადაც ეს ერთ-ერთი პერსონაჟი ვარდება, ნუ მოკლედ ღამე ვისეირნეთ ბრუგეში ძალიან ლამაზია. აი ერთი თვის ონორარი ეგრე არის. მაგრამ რაღაცეებზე გადამიხდია და არ უმღერია თაკ ჩამოსულან და დაბოლილები დარბოთნენ. ტრიკის კონცერტი იყო. ტრიკი მე მომწონს უბრალოდ ერთ სპექტაკლში ტრიკის ერთ-ერთ სიმღერას ვიყენებ. და ტრიკი ჩამოდის და გამიხარ და მივედი დინამოზე და დარბოდა უბრალოდ. მე საერთოდ არ აკეთებ. არ ვიცი ეს ვერ გეტყვით მართლა. ვერთობ მეგობრებთან ერთად. ნუ ძირითადად ვსვავთ. ნუ ხანდახან კლუბებშიც დავდივართ როგორ არა. და ჩემ მეგობართან ერთად ხშირა დავდივართ თბილისის ზღვაზე, საჯირითოთ ცხენებზე ტყეში გავდივართ და რაღაცა ცოტა ეშვები ხოლმე და ივიწყებ ამ ქაოს და არეულობას თბილისში, ნუ ხმაურს და ცხენი ძალიან ის მაგარი რამე მართ. ოღონ ვერასდროს ვერ იტყვი რომ ვიცი ბოლომდე ცხენი, იმიტომ რომ მაინც უფრთხილად უნდა იყო. ძალიან არ უნდა გაუთამამდე. ნუ ყაზბეგი ალბათ ერთ-ერთი. ნუ კახეთი უნდა მოიარონ ალბათ. ვინის კულტურას ეზიარონ. დასავლეთ საქართველოშიც ბევრი საინტერესო ადგილებია. ალბათ ეს სათვალი, ალბათ ეს ბეჭედი. ესეთი არ ვიცი. პროფესიული შეევა იქნება ჩემგან, რომ გიყვარდეს, უნდა გიყვარდეს შენი საქმე ძალიან რა. და არ არსებობს რომ არ გამოგივიდეს ალბათ რა. თუ ძალიან გინდა რაღაცა და გიყვარს და მარტო სხვა რამეზე არ ფიქრობ, მარტო ამაზე ხარ მიმართული და შენი ცხოვრების მიზანი ეგ არის, აუცილებლად გამოგივი. და აი ეგრე უნდა იცხოვროს ალბათ. სიყვარულით, მიზანდასახულობით და ნუ ბევრი იკითხოს სამწუხაროდ, რასაც მე ვერ ვაკეთებდი და ბევრი იკითხოს, ბევრ ფილმებს უყუროს და სპექტაკლებზეც იაროს ძალიან ბევრს. და აკვირდებოდეს ყველაფერს, აი ტურისტის თვალი ქონდეს ასე თქვა. ალბათ, აი მე რაც მითხრეს იმას გიმეორებ. რაღაცეები რაც გამიგია კაი რეჟისორების გამისთანაც მიმუშავე, ალბათ იმათი რჩევა ეს იგი.
ო ჩვენ ქალაქს გაუფრთხილდეთ და ჩვენ საქართველოს გაუფრთხილდეთ. არ ვიცი რა სახით, მაგრამ იგივე არ დავანაგვიანოთ შევეცადოთ. მეც ვაგდებ სიგარეთს ხანდახან, მაგრამ ვიცი რომ ცუცი ვაკეთებ, მაგრამ მაგასაც გადავეჩვევი ნელ-ნელა. აი გაუფრთხილდეთ. ყველამ ჩვენი წვლილი შევიტანოთ, რომ ჩვენი საქართველო თბილისი საერთოდ რაღაცა უფრო და უფრო განვითარდეს და ძლიერი ქვეყანა ჩამოყალიბდეს. და რავი, ყველამ თავის საქმით, თავის პროფესიით აკეთოს ეს. Thank you.